ჩვენ მშვიდობიანი ვშლებით, შემოვერთებით ჩვენს დედებს და მამებს, მშვიდობიანად ვაპირებთ არც ის გამოძევას. უცებ საიდრაცთან და საიდაც მარშრუტი ეს ძალები გაჩნდა სპეცრაზმი, მოვიდნენ, განმოგწიეს ძალიან მშვიდობიანად და ძალიან თბილად, განმოგწიეს სავალი ნაწილიდან და ეხლა ცდილობენ ჩვენს დაშლას. ანუ ამითი აი გავრცელდება ინფორმაცია, რომ მოვა პოლიციელები, მოვა პოლიციელები, სამოქალაქო ფორმაში გადაცხენები და მოახდენენ ჩვენ პროვოცირებას. ეს იყო, ეს ამათი მოსვლა იყო ეგონათ, რომ ჩვენ დავიწყებდით გინებას, დავიწყებდით ფუთხებას, ცემატყებას და შემდეგ ძალიან კარგად, ძალიან დიდი სიყვარულით დაგვარდებდნენ. მაგრამ ორგანიზებულად, ყველა მშვიდობიანად დავასრულოთ თევანდელ აქციას და ხვალ 3 საათზე მოძრაობა ახალგაზრდები მშვიდობიანობისთვის მოვალ აქ შევიდებით, განვაგრძოთ თავისუფალ მშვიდობიანობას. დღეს დაიშლებით, ანუ მიდიხართ? დღეს კი ბატონო, ეხლა ვცდილობთ იმდენად ამდენადაც გავრცელდა ხმები, როგორც გითხარით, რომ მოვლენ პროვოკატორები და შეეცდებიან, რომ რამინაირად პროვოკაციებზე წამოვიდნენ ახალგაზრდები. შევესწრებით, რომ ბავშვები და თავისუფალ მშვიდობიანობას. დიდია დავითებით.